ეკონომიკური ზრდა, ანაკლის ღრმაწლოვანი პორტის მშენებლობა, დიუშენის სამკურნალო მედიკამენტის შეძენა და საგანმანათლებლო პროგრამები. ამ თემებზე ისაუბრა პრემიერ-მინისტრმა მთავრობის დღევანდელ სხდომაზე. რა მთავარი აქცენტები გაკეთდა ჯანდაცვის, ეკონომიკის და განათლების მიმართულებით ირაკლი კობახიძის მხრიდან ანა ბროლაძე გვეტყვის ახლა პირდაპირ ეთერში. ანა, გისმენთ. პრემიერ-მინისტრი გარკვეულწილად გამოეხმაურა ბოლო პერიოდის სიახლეებს მთავრობის სხდომის ფორმატში, ვინაიდან ბოლო პერიოდში, ასე ვთქვათ, არ გამართულა მინისტრთა კაბინეტის შეკრება ამ ფორმატში. შესაბამისად, ირაკლი კობახიძემ ისაუბრა სხვადასხვა ხელისუფლებისთვის აქტუალურ საკითხებზე. პირველი, მან მადლობა გადაუხადა საგარეო საქმეთა მინისტრს და დიპლომატიურ გუნდს იმ გადაწყვეტილების გამო, რომელიც ეხება ნაურუს, ამ ქვეყანამ გააუქმა დიპლომატიური ურთიერთობა ეგრეთ წოდებულ აფხაზეთისა და სამხრეთ ოსეთთან ქვეყნებთან და ეს არის დიპლომატიურ ფლანგზე მიღწეული წარმატება არაღიარების პოლიტიკის კონტექსტში. ასევე გამოეხმაურა პრემიერ-მინისტრი ცენტრალური აზიის სახელმწიფოებთან თანამშრომლობის გააქტიურებას, ვინაიდან შევახსენებთ საზოგადოებას, რომ ქვეყანამ სტრატეგიული პარტნიორობა და თანამშრომლობა გააფორმა ცენტრალური აზიის ორ სახელმწიფოსთან, უზბეკეთთან და ყაზახეთთან, განხორციელდა ვიზიტები არა მხოლოდ პრემიერ-მინისტრისა და მინისტრთა კაბინეტის გუნდისა სხვა ცენტრალური აზიის სხვადასხვა სახელმწიფოებში, არამედ ჩვენს ქვეყანასაც სტუმრობდნენ ცენტრალური აზიის სახელმწიფოების მაღალი დონის პირები, პრეზიდენტები. შესაბამისად, დღეს კიდევ ერთხელ ითქვა უშუალოდ მთავრობის სხდომის ფორმატში, რომ მნიშვნელოვანია ამ რეგიონთან თანამშრომლობა და პარტნიორობის გააქტიურება ეკონომიკური და პოლიტიკური კონტექსტის გათვალისწინებითაც, ვინაიდან ესენი არიან სახელმწიფოები, რომლებსაც არ აქვთ სხვაზე გასასვლელი, საქართველოს ზღვით სარგებლობენ ისინი. ამ კუთხით მათთან თანამშრომლობა არის მნიშვნელოვანი და აქტიური, ვინაიდან ჩვენი ქვეყანა თამაშობს დაკავშირებადობის ჯაჭვში მნიშვნელოვან რგოლს. ამ კონტექსტში კიდევ ერთხელ ახსენა ირაკლი კობახიძემ ანაკლის ღრმაწლოვანი პორტის მშენებლობა, რომლის სამუშაოებიც უკვე აქტიურ ფაზაში არის შესული და ეს პროექტიც იქნება მნიშვნელოვანი დაკავშირებადობის უზრუნველსაყოფად, რომ თუნდაც იგივე რესურსები ან გადაზიდვები ან ტვირთბრუნვები ცენტრალური აზიის სახელმწიფოებიდან საქართველოს გავლით სწორედ ევროპის კონტინენტზე მოხდეს. 21 ივლისს ნაურუს რესპუბლიკის მთავრობა მიიღო გადაწყვეტილება ეგრეთ წოდებული აფხაზეთის რესპუბლიკის და ეგრეთ წოდებული სამხრეთ ოსეთის რესპუბლიკის დიპლომატიური ურთიერთობების გაუქმების შესახებ. ამ გადაწყვეტილებით კიდევ ერთხელ დასტურდება, რომ საერთაშორისო სამართლის ნორმების პატივისცემა და დაცვა არის ჯანსაღი საერთაშორისო ურთიერთობების საფუძველი, რა თქმა უნდა, საქართველოსა და ნაურუს რესპუბლიკასთან დაამყაროს დიპლომატიური ურთიერთობები და ხელი შეუწყოს თანამშრომლობის აღდგენას, თანამშრომლობის გაღრმავებას, რაზეც ბუნებრივია საგარეო საქმეთა სამინისტრო აქტიურად იმუშავებს. აქტიურობდით ცენტრალური აზიის მიმართულებით, როგორც მოგეხსენებათ, ამ პერიოდში განხორციელდა 3 ვიზიტი უმაღლეს დონეზე შუა აზიის 3 ქვეყანაში, ყაზახეთში, ყირგიზეთსა და ტაჯიკეთში და ასევე შედგა შუა აზიის 2 ქვეყნის პრეზიდენტის ვიზიტები საქართველოში, უზბეკეთის და თურქმენეთის პრეზიდენტების ვიზიტები და რაც განსაკუთრებით მნიშვნელოვანია, ჩვენ გავაფორმეთ სტრატეგიული პარტნიორობის შეთანხმებები. ჩვენს თანამშრომლობაში შუა აზიის ქვეყნებთან აქვს განსაკუთრებული პოლიტიკური დატვირთვა და ასევე განსაკუთრებული ეკონომიკური დატვირთვაც, როგორც მოგეხსენებათ, საქართველოს 7 ქვეყანას აკავშირებს შავ ზღვასთან და შესაბამისად დასავლეთის სივრცესთან. აქედან გამომდინარე, ჩვენს ურთიერთობებს შუა აზიის ქვეყნებთან ენიჭება განსაკუთრებული მნიშვნელობა დაკავშირებადობის განვითარებისთვის და მომავალშიც შესაბამისად მთავრობა ყველაფერს გააკეთებს იმისათვის, რომ კიდევ უფრო მეტად გააღრმავოს როგორც პოლიტიკური, ისე საოჯრო ეკონომიკური ურთიერთობები ცენტრალური აზიის ქვეყნებთან. ვიცე-პრემიერისა და საგარეო საქმეთა მინისტრის და დიპლომატების გარდა დღეს მადლობა ასევე დაიმსახურა ეკონომიკურმა გუნდმა და მინისტრმა მარიამ ქრივიშვილმა იმ ეკონომიკური მაჩვენებლების გათვალისწინებით, რაზეც ირაკლი კობახიძემ ისაუბრა დღევანდელ მთავრობის სხდომაზე, რომ ეკონომიკური ზრდა ქვეყნის გრძელდება, თავისი წვლილი შეაქვს სხვადასხვა მიმართულებას ამ ნაწილში. დღეს პრემიერმა ისაუბრა ასევე რამდენ მნიშვნელოვანია ეკონომიკის გაჯანსაღების კუთხით კორუფციასთან აქტიური ბრძოლა და თქვა, რომ ამ კუთხით
მაგალითად შედეგები არის თვალშისაცემი, ასევე სწორედ ეკონომიკის ზრდის ხარჯზე ეროვნული ბანკის რეზერვების მოცულობა იზრდება სულ უფრო და ეს თავის მხრივ გავლენას ახდენს ეროვნული ვალუტის გამყარებაზე, რაც არის ამ შემთხვევაში ხელისუფლების და სახელმწიფო გუნდის მთავარი ამოცანა, რომ გაგრძელდეს ეკონომიკის გაძლიერება და მათ შორის ვალუტის გამყარებაზე აისახოს ეს ყოველივე. ჩვენ ვინარჩუნებთ ეკონომიკური ზრდის მაღალ ტემპს და ეს არის ჩვენი ერთ-ერთი უმთავრესი ამოცანა სამომავლოდაც. ეკონომიკის ზრდაში ყველაზე დიდი წვლილი შეიტანა ეკონომიკის ისეთმა დარგებმა, როგორც არის დამუშავებელი მრეწველობა, ასევე ტრანსპორტი, მშენებლობა, საინფორმაციო ტექნოლოგიები, მოახერხეთ კორუფციის აღმოფხვრა ხელისუფლების მაღალ დონეზე, რა თქმა უნდა, ქვედა დონეზე მუდმივად უნდა გაგრძელდეს მუშაობა კორუფციას სამსაბრძოლოდ, მაგრამ ჩვენ პრინციპული გარდატეხა შევიტანეთ მართვის სისტემაში და ეკონომიკური ზრდის მაღალი ტემპის შენარჩუნება დაკავშირებულია, რა თქმა უნდა, კორუფციის აღმოფხვრასთანაც. წლიურ ჭრილში ჩვენი სავალუტო რეზერვები გაიზარდა 52%-ით. კიდევ ერთხელ ვიტყვი, რომ ეს არის, რა თქმა უნდა, ეკონომიკური წარმატების შედეგი და ამასთან ერთად ეს არის ეროვნული ბანკის წარმატებული საქმიანობის შედეგი და მადლობას გადავხდი ეროვნულ ბანკს, ეროვნული ბანკის პრეზიდენტს მათი ძალისხმევისთვის, მათი საქმიანობისთვის, ასევე მათი საქმიანობის შედეგია ბუნებრივია ის, რომ ლარის კურსი არის მყარი. დღეს პრემიერმა ასევე ისაუბრა განათლების სფეროში დაგეგმილ რეფორმებზე. მან აღნიშნა, რომ აგრარული მიმართულება ტექნიკური უნივერსიტეტიდან გადავა სოხუმის უნივერსიტეტში, შესაბამისი აკრედიტაცია ხარისხის განვითარების ცენტრში უკვე გაიარა უნივერსიტეტმა, ისევე როგორც ზუგდიდის და სამცხე-ჯავახეთის უნივერსიტეტებმა გაიარეს და მოიპოვეს ავტორიზაცია, რომ ტურიზმის მიმართულებით ასწავლიან ისინი მომავალ სტუდენტებს. განათლების მიმართულებით დაგეგმილ ცვლილებებზე უკვე უშუალოდ მთავრობის ხდომის დასრულების შემდეგ განათლების მინისტრმა ისაუბრა მედიასთან. ბუნებრივია ერთ-ერთი ინტერესის საგანი იყო სასკოლო ფორმები. მან თქვა, რომ ამ მიმართულებით დღის წესრიგს და დაგეგმილ თარიღებს, ასე ვთქვათ, მიყვება განათლების სამინისტრო, რომ უწყების წარმომადგენლები ჩინეთში იმყოფებოდნენ ყველა იმ ადგილას, სადაც იკერება სასკოლო ფორმები. დღის წესრიგის მიხედვით და გაწერილი თარიღების მიხედვით შესრულდება გეგმა, როგორც არის გაცხადებული საწყის ეტაპზე, მხოლოდ პირველკლასელები მიიღებენ ფორმებს. ამის შემდგომ უკვე ეტაპობრივად პირველი სემესტრის განმავლობაში მეექვსე კლასის ჩათვლით მოსწავლეების მშობლებს ექნებათ შესაძლებლობა, რომ შეიძინონ ფორმები და შესაბამის ინფორმაციას სამინისტრო საზოგადოებას მიაწვდის. თარიღის და სასწავლო პროცესის მოახლოებასთან ერთად გივი მიქანაძემ კიდევ ერთხელ ისაუბრა გადაწყვეტილებაზე, რატომ მიიღო ამ შემთხვევაში სამინისტრომ ასეთი ტიპის გადაწყვეტილება, რომ განათლების რეფორმის ფარგლებში ეს ფორმები დარიგებული იყო სკოლაში. მან თქვა, რომ რეგიონებშიც აქტიურად მიმდინარეობს მოლაპარაკება იმ სარეალიზაციო პუნქტების მოსაძიებლად, სადაც მშობლებს შეეძლებათ, რომ შეიძინონ ეს ფორმები. ფასი არის ცნობილი უკვე საზოგადოებისთვის. გაყიდვა მოხდება როგორც, ასე ვთქვათ, კომპლექტის სახით, ისე საცალოდ. გარდა რეგიონებში მიმდინარე მოლაპარაკებებისა, მინისტრმა ასევე ისაუბრა, რომ ბანკებთანაც მიმდინარეობს მოლაპარაკება, რომ ონლაინ რეჟიმშიც კონდეთ შესაძლებლობა პირებს, რომ მშობლებს ამ შემთხვევაში, რომ შეიძინონ ეს ფორმები და შესაძლოა ბანკებთან მიღებული გადაწყვეტილებით იქნას ასეთი საშეღავათო, ასე ვთქვათ, გადაწყვეტილება მიღებული, რომ კონკრეტულმა ბანკმა, კონკრეტულ მშობელს შესთავაზოს შეღავათები ფორმების შეძენის შემთხვევაში. დღეს მინისტრმა ასევე უპასუხა მშობელთა ნაწილის უკმაყოფილებასაც, რომ მათ არ მიაჩნიათ საჭირო ასეთი ფორმების შეძენა. რა იქნება ამ შემთხვევაში რეაგირება სკოლებისა და სამინისტროს მხრიდან, ზოგადად რატომ გახდა ასეთი გადაწყვეტილების მიღება საჭირო, რომ სკოლებში შემოსულიყო ფორმები. მინისტრმა კიდევ ერთხელ განმარტა, რომ როდესაც მან რეგიონებში, ასე ვთქვათ, შეხვედრა გამართა მშობლებთან, ძალიან ბევრ მოქალაქესთან, ძალიან ბევრ მშობელთან ჰქონდა კომუნიკაცია და ნაკლები იყო კრიტიკა ფორმებთან დაკავშირებით, თუმცა ის ამბობს, რომ რა თქმა უნდა, ყველა შესაძლოა ჰქონდეს კრიტიკული დამოკიდებულება, თუმცა კიდევ ერთხელ განმარტავს აუცილებლობას და პასუხობს ამ კრიტიკულ პოზიციებს. კიდევ ერთხელ რატომ მიიღო სამინისტრომ გადაწყვეტილება, ზოგადად ხელისუფლებამ და განათლების სამინისტრომ, რომ ასე ფორმები შეეთავაზებინა პირველი და მეექვსე კლასის მოსწავლეებისთვის სკოლებში.
ეს არის ერთ-ერთი უპირველესი მიმართულება გამომდინარე იქიდან, რომ სოციალურ თანასწორობაზე გვაქვს ჩვენ საუბარი, რომელიც აუცილებლად უნდა იყოს სკოლაში, ასევე უსაფრთხო გარემოს უზრუნველყოფის მიზნით და სწავლის მოსწრებადობის ამაღლების მიზნით, ესაც დადგენილია მსოფლიო პრაქტიკა, ფორმა თავის მნიშვნელოვან როლს ასრულებს. ასევე ბავშვის იდენტიფიცირებაც როგორც მოსწავლის, ასევე მნიშვნელოვანი კომპონენტი არის. ამიტომ ამ ფაქტორს ყოველმხრივ შემიძლია ვთქვა, რომ პოზიტიური კომპონენტი აქვს. როდესაც საუბრობთ ფორმის ნაწილზე და მშობელი ამბობს, რომ მე არ ჩავაცმევ და მაგალითად აი ვნახავ ერთი ბავშვს როგორ არ შეუშვებენ სკოლაში და ასე შემდეგ, აქ მნიშვნელოვანი ფაქტორი რა არის? პირველ რიგში რომ მშობელი манипуლირებს ბავშვით. ჩვენ ყველაფერს ვაკეთებთ იმისთვის, რომ ბავშვის საუკეთესო ინტერესებზე ვიყოთ მაქსიმალურად ორიენტირებული. იმ შემთხვევაში, თუ კი მშობელი მაინც გააპროტესტებს და ბავშვს არ ჩააცმევს, უკვე შინაგან აწესით იქნება გარკვეული ეტაპობრივი შესაძლებლობები იმისა, რომ როგორც აღმზრდელობითი, ასევე კონკრეტული მექანიზმები არსებობდეს იმისა, რომ შინაგან აწესით განსაზღვრულ გარემოებებში განისაზღვროს თუ რა პროცედურები შეიძლება მოხდეს. ჩვენთვის მნიშვნელოვანი არის, რომ ბავშვი იყოს სასწავლო პროცესში ჩართული. კიდევ ერთი საკითხი, რაზეც მთავრობის ხომის დასრულების შემდეგ უკვე ჯანდაცვის მინისტრმა ისაუბრა პრემიერის განცხადებიდან გამომდინარე, ეს არის იტალიურ კომპანია იტალფარმაკოსთან გაფორმებული შეთანხმება დუშენის კუნთოვანი დისტროფიის სამკურნალო პრეპარატის შეძენასთან დაკავშირებით. დღეს პრემიერ-მინისტრმა თქვა, რომ საქართველო იქნება იმ იშვიათ სახელმწიფოებს შორის, რომელიც შეიძენს მედიკამენტს დუშენის კუნთოვანი დისტროფიით მქონე ბავშვებისთვის და მათი მშობლებისთვის და ამ კუთხით აქტიურ მუშაობას ქვეყანა გააგრძელებს. მადლობა ანა ბროლაძემ ის დეტალები და აქცენტები გაგვაცნო, რაც მთავრობის დღევანდელ სხდომაზე გაჟღერდა.